ბოლნისის მუნიციპალიტეტში ახალი ინოვაციური სერვისების ტექნოლოგიური პარკის გახსნა იგეგმება. თავისუფალი სივრცე, სადაც ახალგაზრდებს საშუალება ექნებათ ადგილზე მოახდინონ ნიჭისა და იდეების რეალიზება. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო პროექტს და სფარგლებში რეგიონული ინოვაციების დღეების ორგანიზება დაიწყო. დღეს მუნიციპალიტეტის საკონფერენციო დარბაზში სააგენტოს წარმომადგენლები ახალგაზრდებს, მეწარმეებსა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს შეხვდნენ. საზოგადოებას გააცნეს სახელმწიფოს ხედვა ინოვაციების განვითარების კუთხით და წარადგინეს საკუთარი პროგრამები, პროექტები და სერვისები. ძალიან მნიშვნელოვან მემორანდუმს მოეწერა ხელი ბუშინ, ეს სამეგრელოში მოხდა ხელმოწერა საქართველოს ინოვაციური ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოსა და USAID-ის პროექტს რდას შორის. მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ ხელს შეუწყობთ ინოვაციების სააგენტოს, რომ მაქსიმალურად მეტი წვდომა ქონდეთ ახალგაზრდებს, მეწარმეებს, ან მომავალ მეწარმეებს რეგიონებში, განსაკუთრებით აქ, რომ განავითარონ, შეძლონ თავიანთი იდეების განვითარება. ეს იქნება სოფლის მეურნეობაში თუ არასოფლის მეურნეობის მიმართულებით. ჩვენი მუნიციპალიტეტი მათთან ერთად უთე თანამშრომლობის რეჟიმში გეგმავთ ტექნოპარკის გახსნას ჩვენ მუნიციპალიტეტში. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის ახალი ინოვაციები და ახალი ტექნოლოგიები, სადაც გონება გახსნილი და წარჩინებული ბავშვები ჩაერთვებიან და გამოავლენენ თავიანთ ნიჭს და უნარს, შეიძენენ იმ გამოცდილებას, რომელიც ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი არის ქვეყნის განვითარებისთვის და ჩვენი ხვალინდელი დღისთვის. ჩვენ მზად ვართ, რომ მივიღოთ მონაწილეობა ამ პროექტის განხორციელებაში. საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო ბოლნში გამართულ ღონისძიებაზე ისაუბრა ფინანსებთან წვდომის საუკეთესო მეთოდებზე. გამართა პრეზენტაცია სტარტაპ საქართველოს შესახებ. პროგრამის მიზანია მოქალაქეებს, რომლებსაც ფინანსური რესურსის გამო არ შეუძლიათ ბიზნესის დაწყება, შანსი ეძლევათ განახორციელონ თავიანთი იდეები და დაიწყონ ბიზნესი. პროგრამის განხორციელების შემდეგ ქვეყანაში სამეწარმეო სულისკვეთება ამაღლდება. გაჩნდება მრავალი ახალი კომპანია, შეიქმნება ახალი სამუშაო ადგილები და მოსახლეობას შემოსავლის წყარო გაუჩნდება. ჩვენი სააგენტო და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტო ითანამშრომლებენ საქართველოს რეგიონებში სამეწარმეო ეკოსისტემის განვითარების მიმართულებით. ეს გულისხმობს ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, გულისხმობს ტრენინგებისა და სხვა, ესე იგი, გამოცდილებისა და ცოდნის გაზიარებით მიმართულებას და ასე შემდეგ. გეგმავთ, რომ გავაგრძელოთ მსგავსი გასვლები რეგიონებში და სხვადასხვა რეგიონს გავაცნოთ იმის შესახებ, თუ როგორ დავიწყებთ და როგორ გავაგრძელებთ მათ ხელშეწყობას მეწარმეობაში. და რაც შეეხება იმ რეგიონალურ ცენტრებს და ინოვაციების ჰაბებს, რომლებსაც ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო საქართველოს რეგიონების მასშტაბით ხსნის, ეს არის უმნიშვნელოვანესი მიმართულება და უმნიშვნელოვანესი პროექტი, რადგან ჩვენ გვჯერა, რომ ნიჭი და ადამიანური რესურსი არის საქართველოს რეგიონებში. სააგენტოს პროგრამის ბიზნეს ინკუბაციის გუნდის წევრებმა საკუთარი სტარტაპის გამოცდება ადგილობრივ მოსახლეობას გაუზიარეს. შეხვედრაზე სამოტივაციო პრეზენტაციებს წარდგნენ წარმატებული ბიზნესმენებიც, რომლებმაც თავისი გამოგონებისა და იდეების რეალიზებაზე ისაუბრეს. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ახალგაზრდებმა დაინახონ, თუ რამდენი პერსპექტივა არის, რამდენი რაღაცის გაკეთება შეიძლება საერთოდ ცხოვრებაში. რამდენი საინტერესო პროფესია არის. ამას რომ დაინახავენ, მერე თვითონ და ჩამოყალიბდნენ, როცა არ არის ამის წვდომა, ხო, ამ ინფორმაციის ნაკლებობა როცა არის, ახალგაზრდები უკვე რაღაც ჩარჩოებში არიან და მიდიან რაღაც გარკვეულ ჩარჩოში მოქცევა მიმართულებებისკენ. ამიტომ ვფიქრობ, რომ მაქსიმალურად უნდა გაეცნონ სიტუაციას და ჩვენ და ვეცადოთ მაქსიმალურად გავაცნოთ ბევრი საინტერესო ინფორმაცია, თუნდაც ანიმაციის მიმართულებით, თუნდაც სხვა ნებისმიერი პროფესია. მსგავსი სახის ღონისძიების ჩატარების საბოლოო მიზანია ქვეყანაში საერთო სამეწარმეო გარემოს შექმნა და ახალგაზრდა დამწყები ბიზნესმენების წახალისება. პროექტი საქართველოში USAID-ის დაფინანსებით ხორციელდება. ბოლნისის შემდეგ ინოვაციური დღეები საქართველოს სხვადასხვა რეგიონში იგეგმება.